გამარჯობათ, მე ვარ მოსწავლე ფილიპინის თითმის ადმინისტრატორი და ამ ვიდეოში გასწავლით თუ როგორ უნდა შევიცვალოთ ვიდეო ფაილის ფორმატი. ამისთვის გვჭირდება შემდეგი პროგრამა, რომელსაც ქვია Total Video Converter-ი. რა თქმა უნდა, ამ ვიდეოს მოვაყოლებ მას თავის სერიალით, ესე ვიტყვით. ხო, მაშ ასე, ამისათვის კიდევ გვჭირდება თქვენთვის სასურველი ვიდეო ფაილი. ვაჭერთ browse და ვირჩევთ სასურველ ვიდეო ფაილს. მაგალითად ეს. შემდეგ აქ მეორე browse რო წერია, სად გვინდა რომ შევინახოთ, მე მინდა desktop-ზე. Desktop. ხო, და შემდეგ ავირჩიოთ რომელი ფორმატი გვინდა. მაგალითად მე მინდა ავი იყოს და ვაჭერთ convert-ს. ოკეი. შემდეგ უნდა დავუყოთ. როგორც კი დავამთავრებთ, ასე ვთქვათ, convert-ს, ვაწვივით open-ს. და აი აქ მოცემულია თუ სად დააგდო ამ პროგრამამ ეს ვიდეო ფაილი. ანუ desktop-ზეა, ვყურავთ Total Video Converter-ს და ვხსნით. როგორც ხედავთ, გაიცვალა ფორმატი, არ დაგავიწყდეთ შემოსვლა, ისწავლე წერტილი ინი, ისწავლე მეტი.